დაჭერაზე და საქმე კანონს შეიძლება ცილის წამებად შეიძლება ჩათვალონ ნებისმიერი გამოთქმული აზრი და სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაწესებითაც იმუქლებიან გარდა ადმინისტრაციულისა. ამიტომ არ ნახული დიქტატურის პირობებში ვართ, ამით შეიძლება ჭალებში ვიამაყოთ, რომ მოვეცდებით აი რასაც ყველა მკვიდრებასთან ერთად რაც კიდევ წინ არის, რომ გავიგებთ სიახლეების სახით. ბატონო შალვა, მე მგონია რომ ივანიშვილი დასაქცევად არის გამზადებული და ბოლომდე ვაბანკზე ხო, რა თქმა უნდა, ნუ ესე აქვს საქმე და ესა გასაქცევად აქვს საქმე, იმიტომ რომ ჯერ საქმე გაიქცეს ეგ საკითხი, ქვეყანაში არ დაიბრუნებენ. ხო, მსოფლიოს უმრავლეს ქვეყნებში ვერ წავალ, ნუ გარდა ირანისა, ირანმა შეიძლება არ მიიღოს და რუსეთში რამდენად გაბედავს წასვლას მე არ ვიცი, იმიტომ რომ დამოქცეულია რუსეთი. დამოქცეულია რუსეთიდან. მართალია რუსეთის სახელმწიფოს აგენტია და რეზიდენტია, მაგრამ იქ იმდენი მტერი ყავდა მას პირადი, აი იმ ოლიგარქებში, თურქებში, შავებში, თეთრებში, ბიზნესმენები, ვის გადაყარა, გადააბდო, მკვლელობაზე ეჭვის, უკან არის ზესტაფონელი ბიჭი, შემოკლეს ამაზე ეჭვი, ახლა ამაზეც შეუძლია მიჩელოს ახლა დაადგა. ეჭვია ვახო, არ დამტკიცებულა, მაგრამ ნუ მაგაში შინაგან მდგომარეობა სამსვლელია ამაზეც. რო უყურებთ, ხო? და ერთ სიტყვით იქიდან გამოქცეულია და რამდენად მისი მთლი გული იქ გაბედა ჩასვლას, რა აღარ ვიცი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენი მიზანია არ მარტო რეჟიმის შეცვლა, არამედ რეჟიმმა გაგოს პასუხი.